ვიწყებთ უმნიშვნელოვანეს თემით, რომისკენაც ალბათ მთელი საქართველოს ყურადღება არის მიმართული. დღეს საღამოს 22 საათზე იმედის მაყურებელს ელოდება არაჩვეულებრივი სანახაობა და როგორც იქნა დადგა ის დღე, როდესაც ყველაზე გასაიდუმლოებულ, მოჯადოებულ, კი ბატონო, საინტერესო და ალბათ შეიძლება ითქვას, რომ ყველაზე დეტექტიური, ხო? პროექტს ფარდა აიხდება და გავიგეთ ბოლო-ბოლო ვინ არის, მართლა ვინ არის, იმიტომ რომ დარჩა 4 მონაწილე, დღეს უკვე არის ფინალი, 3 მონაწილე, ბოდიში, დღეს უკვე არის ფინალი და მართლა, აი, არ ვიცი, ყველა სხვადასხვა ვერსია გავდივარ, აი, ეს დერეფნებში და ვკითხულობ, რომ ხომ არის ვინ არის და ჯერ ორი ვერსია ერთმანეთს არ დამთხოვია ჩემო ვაზე. მაყურებელს ალბათ ესეთი შეკითხვა. როდემდე? ანუ ეს აგულისმო როდემდე უნდა გვაწამოთ, რომ გავიგოთ ვინ არის მართლა? მართლა ყველა სეზონი არის ალბათ ერთი მეორეზე უფრო შთამბეჭდავი და იწლევანდელი სეზონი განსაკუთრებით ჩემთვის როგორც მაყურებლისთვის იმით გამოირჩეოდა, რომ არამც თუ იმას ვერ ხვდებოდი ვინ იყო, არამედ ხშირ შემთხვევაში ვერ ხვდებოდი საერთოდ კაცი იყო, ქალი იყო, დიდი იყო, პატარა იყო, ვერც ასაკს და ვერც ქეს და ეს იყო ალბათ ყველაზე მომაჯადოებელი და სხვათა შორის გუშინაც ნიკოლოზმას და მანიკამაც ჩვენს ეთერში როგორც გამომძიებლებმა აღიარეს, რომ ძალიან უჭირდათ და რთული იყო მათთვისაც, თუმცა მე ნიკოლოზის ინტუიციას მაინც გამოვარჩევ და გამოვყოფთა პატივცემ ჩემო ნიკოლოზ, იმიტომ რომ აი როგორი პატოა აბა საოცარი ადამიანები გამოიცნო ნიკოლოზმა. კარგი, მოდი სტუმრები მოვიხმოთ და მათ ერთად განვაგრძოთ საუბარი. დუტა სხირტლაძე, თეა თელია და ნათია ქოქრაშვილი შემოგვიერთებიან, მოგზანდით. აი ეს ის ხალხი არის, ვინც იმას ახერხებს, რომ ჩვენ ვერაფერს ვერ მივხვდეთ ვერასდროს. მოგზანდით გოგონებო და ყმაწვილო. ყმაწვილო დაგხვდი? დაგხვდი. დაგხვდი, აქამდეც გელოდი, მაგრამ არის დაჟდით, აი გარჩი. მარჯვენა პროფილი უკეთესია დუტას, დუტას ხო? გამარჯობა, გიგზანდებით. ასე ლამაზია, ხო, აკეთხარეს და ასე. ეს პროფილი კარგი მაქვს ხო? თუ ეს კარგი, რომელი? ყველაფერი კარგი გაქვს თქვენ და ძალიან ყოჩაღები ხართ და დიდი მადლობა იმისთვის, რომ ასეთი მაგრები ხართ. კლასიკო, რომ ნათიას სისხს უშრობდი, რომ ეს ხوار არის, ეს ხوار არის, ეს ხوار და ბიჭო, ისეთი ხوار იქნებაო, ვისაცო აი აიღებ ტელეფონს და ეტყვი, მოდიო და ჩაიწვის კოსტუმს და გამოვაო. იქნება ისეთი რომ არ წარმოგიდგენია. ნონა გაფრინდაშო. ო, ეგ პენალტი იყო, კი, ეგ ისეთი პენალტი ამოარტყეს, რომ არ ვიცი რა. აი ყოჭა ბატონო ნონას რო უყარს ფეხბურთი, აი ეგეთი კარგი პენალტი. აი ეგეთი პენალტი იგი ბატონო, კი. რა იქნება? ნონა თქვა რომ მეც არ მჯეროდა რომ შიგნით ვიყავი არამც თუ დეტექტივებსო და ასე. მაგრამ და მე როგორ ხდებოდა ეს? აი ქამოტანე მანანა, მაგრამ გამორჩეული. ნათი, აი ასეთივე მოულოდნელობა გველოდება დღეს საღამოს. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ყავს დარჩენილი 3 ფინალისტი არაჩვეულებრივი და მე მიხარია რომ ბევრ გაუცებულ სახეს ნახავს. კი, ერთ-ერთი მე ვარ, ვიცოდეთ. დავაცი გუში. კი, აბა, დასკვი, აბა, შენაზე. ნამდვილად არ ველოდი, ნამდვილად არ ველოდი და განსაკუთრებული პატივისცემა მას და დაფასება ამდენი ხანი გამოვიდა, კაცი რამდენ დადის, ეგრე კი არა, კაცო. თუ ის არის, ძალიან ენერგიულ ვერ მიხვდებოდი რაღაც. ძალიან მაგარი ხო, ძალიან მაგარი. თან საკმაოდ ისეთი რთული მოსარგები ის ქონდა, კოსტუმიც ისეთი იყო. აი, ესე ყოჩაღობა მაგას შეიძლება უნდა. ეგ როგორი კოსტუმია, იცი? აქ თავმა რო იმუშაოს წელში გაქისერი და ანუ აქედან აი აქედან მუშაობ. ხდები რა ამას გაიხედე. გააგიჟეს კაცი ალბათ ხო. ადრესი იქნებოდა წარმოგიდგენი. აი რა შეიძლება კოსტუმს ასკო მასენა. მე მგონია რომ აი რა წილიცა აქ თვითონ შეჯდომ ადამიანს ნიჭიერებით და ნაკლებ ნიჭიერებით იგივე წილი თუ მეტი არა კოსტუმს. რომ უყურებდით ჩვენ მაყურებელს შეიძლება გადასარევი ნომერი არ ყოფილიყო და სხვა უკეთეს ყოფილიყო, მაგრამ თუ საყვარელი იყო რაღაცა უთხოვზე პერსონაჟი უყარდებოდათ, აი ეს ღრუბელი უყარდებოდათ და მატერია და შენი ფანტაზია, ხო? ამიტომ მე მგონია რომ შენ კერახარ ხატო არი და კოსტუმები შექმნილი, შენ ახარ გამარჯვების ერთ-ერთი ინიციატორი, აი კი და კი ფიქრი ამ კუთხით რა მნიშვნელობა აქვს? უფიქრია კი ზუსტად იცის. არა, მაგაზე მიფიქრია და რა მნიშვნელობა აქვს? ახლა რა გამიკეთე? ვიცი? არა, ესეა ნამდვილად. მაგრამ ვიცი რა მაინტერესებს, აი ნიკოლს კითხოს რომ გავყვეთ. აი 3 სეზონის განმავლობაში ისეთი პერსონაჟი ყოფილა, რომ აი ცოდნია, რომ ის კერა შიგნით ვინ ძის, აი ეს პერსონაჟი მივა ფინალამდე, გამოიმარჯვებს, უფრო მეტი შანსი აქვს, უფრო შეუყვარდებათ. ანდახარ, არა, როგორ მიფიქრია?
Адам. Кай გამოიქცა. ასეც მოხდა. ასეც მოხდა. ახაც მოხდა. ეხლაც მოხდა და მე მგონი ერთი ფასკუმზე იყო კიდე, ხო, ესეთი. ისე რა, ვიზუალურად ამსგავსებთ ხო რაღაცნაირად, აი რა, ეს რაღაც ტიპის ფასიათიდან გამომდინარე, რაღაც ისე კეთდება. ინტერვიუები აქვს ყოველთვის ყველა პერსონაჟთან, აბსოლუტურად ყველა მონაწილესთან და იმ ინტერვიუებიდან გამომდინარე რაღაცა დეტალები ემატება და ემატება ამ ყველაფერს. ფასი ყი მაგალითად, ბოდიში უცბად ვიტყვი. გუშინდელი ეთერი რაც იყო რეზო შიგიშო, ხო? აბსოლუტურად აზრად არ მომივიდოდა, იმიტომ რომ რეზო საღამო მიმყავდა რუსთავში, მივატოვე რეზო. ქონდა ვერსია რეზოში, ხო? მაგას რომ მივატოვე, მეზე გამოსული. საღამო მიდიოდა, მე ჩუმად გამოვიპარე და საღამო ჯერ ფარდა დახრული იყო, მოვარდი. რომ ეს რომ გამოვარდი. და მე ჩუმად მეორე მხრიდან იყარებოდა. იმიტომ რომ რეზოს ნომერი ბოლოს იყო. და რუსმენ ეხლა და არც დაუშვებ ეხლა რეზო იქ დარჩა და მე აქავარ, ხო? მაგრამ რეზო მახსენა ერთი სიტყვა, ჩემი ვაზის ყვავილობა ჯერ კიდე წინარიო და ვაზის ყვავილობას მივყევი რომ მარჯანე სატელევიზიო სპექტაკლი იყო. ამაზე მე ის რომ გამოიტანეს ფონეიდოსკოპი ვიფიქრებდი. მე რა გითხარი ეგრევე დაწავს ეს ხო. თუმცა უცხოელ შემთხვევაში ეგრე წოდებული პრომოები ძალიან დამაბნეველი არის ხოლმე და ვერც ვერაფერს დიდათ ვერ გაიგებ, თუ მართლა ასე რაღაც არ ჩაიჭრე. თუტას მინდო კითხო, თუტა. სამსახიობო ოსტატობა ერთია, რომ აი ეს ადამიანს აუხსნა როგორ გააკეთოს, მაგრამ მეორეს ფრივ ეს ადამიანები რომ ჩვენ ყოველს გვატყობენ შენი სახურება. თელ საქართველოს ატყობ. არა, ადამიანს დასახურება უფრო არის, იმიტომ რომ კარგად ირგებენ რაღაცეებს. კარგად ასწავლა შენ. რასეუბნები, რომ აი დატოვე შენი თავი, შენ ნუცა არ ხარ და გახდი ნიკოლოზი. აი როგორ ხდება? არა, ნახე რა საკეთებს. მე ნონა გაპრინდაშვილთან როგორ იყო ეგ წარმოიდგინე. ნონა გაპრინდაშვილთან ადვილად იყო. კონკრეტულად ადვილად იყო, ნამდვილად. ადვილად იყო, იმიტომ რომ პრაქტიკულად ეტლი გაუკეთეთ. და ეტლში თავარძელში მჯდარი მიიღებდა მონაწილეობას, რომ ძალიან არ შეგვიწუხებია კავოტონ ნანა. და მან არ დაჭირდა ძალიან ბევრი. არა, მან თქვენი მოტყუება ისიც იყო, რომ ორი ხმა შეერთა და კოსტუმი იმხელა იყო, რომ ჯარი დაეტეოდა შიგნით და მე გონა რომ არა, ყველა სიმღერაში ეგრეა, ბექები ყოველთვის არსებობს, ეხლა თანხლები, ბექ ვოკალი ყოველთვის აქვს. მე ბისმიერ სიმღერას. ზოგიერთში შენ მღერი. ზოგიერთში ხანდახან მე მეწევს ახლა ვიყოთ ზოა და უნდათ ჩუბრი. როგორ შეუძლია? კარგა შეგიძლია. კარგი. რომ მივუბრუნდე ჩემს შეკითხვას, აი ადამიანს ეუბნები რომ აი შენ ყველა გიცნობ შენ აი მოგდაობი და აღარ უნდა გამეორება ვიტყვი ახლა მარტივ რამეს. ეს ადამიანები ცნობილები არიან. შესაბამისად მთელი ეს თავისი დრო და ენერგია რაც აქამდე მოიტანეს თავიანთ თავი რაღაც თქმა უნდა რაღაცა იმიჯის აშენებას მოახმარეს, ხო და უცოტეს ყველაფერი უნდა დაანგრიო. ანუ უნდა გაიხსენო რას რა დააშენე და ეს სათითაო აგური უნდა მოხსნა და რაღაცა ახალი უნდა მოიგონო და გამოიგონო და ააშენო და ეს ყველაფერი უნდა მოირგო. ამაზე ჩეულებრივი მუშაობთ როგორც როლზე, ანალიზს უკეთებთ პერსონაჟს, როგორ შეიძლება იაროს, აი მოიცა ეს მოუხდება, აუცილებლად სატკეში ხდება ეს, იმიტომ რომ თავისთავად დაინახონ რამ ხელა მოძრაობა უნდა გააკეთოს ეს გამოჩდეს. ხო. და თელი აი დიდი წვალება გვიწევს, არ არის ეგრე რომ უბრალოდ რაღაცა გამოგივიდეს. არა, ძალიან ბევრი იწვალეს. ის აუცილებლები აკეთეს ვიღაც რაღაცა. ვოკალზეც უნდა ითქვას, ზოგი საერთოდ არ მღერის, ხო? ეხა ეგეც არის რაღაც რომ ძალიან რთულია. მაგრამ კიდე ადვილი პოზიცია არ შესულა ცხოვრებაში. ჩვენ რო არა გვაქვს მათი სიმღერები მოსმენილი, კიდე შეუძლიათ რომ ცოტა უფრო თამამები იყო, უფრო ადვილად. მომღერლებისთვის არის ძალიან რთული, რომ შენი თავი და ჩაკლა სადღაც. მაგრამ რა ვიცი, მუშაობთ, მარტო ეგრე არა, ხა ჩვენ სამი მოვედით აქ, მაგრამ ჩვენს უკანალი ძალიან დიდი არმია, რომელმაც იმუშავა არ ვიცი რა, ეგეთი მაგარი გუნდი რომელიც ჩვენთან შეიკრა. რა ვიცი, ძალიან იშვიათია ხოლმე და მინდა რომ ყველა სათითაოდ მადლობა გადაუხადო დაწყებული დეკორატორებიდან, ჩემი გიოს დიდი გუნდი, მხატვრები, ცოტა ის ყველა მონაწილე მაგნიშნა აი ნიღაბს რო იხსნი და აი პირველი ამით იწყება. მადლობით იწყება და პროდიუსერები, სტაფი რომელიც უკან არის და არ ჩანს. ჩოტიკო და ისი არმია. ოპერატორებიც კი, რომლებიც იმხელა პასუხისგებლობით უხებიან, რომ ისეთ ახლოხეთს არიღებენ არასდროს, რომ მათმაც კი დაინახონ ვინ არის. ანუ აი ზუსტად ასე მუშაობს. აი ეგ საინტერესოა, ეს იდუმალების შენარჩუნება როგორია? როგორი ამბავ ხო ძალიან რთულია ეხა შე ხო აი როგორ ახერხებ მართლა ძალიან ისე, იმიტომ რომ არცერთ ადამიანს აბსოლუტურად აი ვისთანაც კი ვისაუბრეს თუ რაღაც ვინც მოსულა და ვინც მონაწილე იყო, რომ ისეთი კონფიდენციალობა არ დაცული, რომ აი როგორ ახერხებ ამას?
ამას, აი ძალიან რთულია რა. აი წარმოიდგინე, ეს არის რაღაცა სქემა დაუწერელი, რომლის მიხედვითაც ყველა მოძრაობთ რა. დაწყებული აი სიტყვაზე პროდიუსერი, რომელიც მიმაგრებულია დრაკონზე, ხო? იმან იცის ცალცალკე ტიპები რა, ხო? სიტყვა რეზო არ გვითქვამთ. კი, არა. აი ეგ ხო, თუნდაც ეგ რომ შეგეშალოთ. შიგნით აი ვინც ვიცით, ვინ არიან პერსონაჟები, ვერაფერაკი თვითონ დრაკონი მოვიდა, დრაკონის პროდიუსერსაც დრაკონი ქვია. კი, აბა რა. პატარა დრაკონი. პატარა დრაკონი ის ვინც არის მიმაგრებული პროდიუსერად. ძღოლებიც, რომლებიც დავტანჯებთ, ტანჯავთ ამ პროექტზე, იმიტომ რომ იქ კონსპირაციულად უნდა მიხვდეთ. დრაკონის პროდიუსერი დრაკონია. ვასიკო, მომივედი პირველად და ვიცხებ ახლა, რომ ეს მანახეს ეს ისენი, რომ ამას გავს, იმას გავს და დამიცახა ქორეოგრაფმა ბარბაკაძემ. გიორგი, გიორგი. და მოდიო. Пасата порцели მომიმარჩა და მეუბნება სოკო ეს არის დრაკონი ეს არის სუპერ გმირი ეს არის ჩამომა უი შენგენა და პირველი ვეთერზე მივხვდი რომ პირწავარდელი აფერის რატო იცი რატო შენ მოაგზავნე არა საერთოდ აზია არ არის ვისთვის რას დგავს მართლა ბარბაკაძე არის არის ხო და მე ხო ბარბაკაძე რასაც დგავს ქორეოგრაფიას კონკრეტულად მე ჩვენები რასაც ასრულებენ მონაწილეები იმ ქორეოგრაფიას სწავლობ მე ვიდეოს ვუღებ მე ვასწავლი მე ვამეცადინებ და მე ისინი კიდე სახში მეცადინეობენ ურთულესი გზა რა ჩვენამდე მოდის რა არა ყოჩახს რომ ამბობდი ეთყობა დაგაკელით რაღაც ანუ რაღაც სუპერ ყოჩაღები ხართ და ძალიან მაგრები ხართ მათ ამხელა შრომ არის ამას კი ვერ ხედავენ ადამიანები ანუ რა თქმა უნდა ასეც არის ხოლმე ძირითადად იმიტომ რომ საბოლოო პროდუქტს ხედავს ადამიანი მაგრამ რამხელა შრომა გაქვთ შადებული როგორი მაგრები ხართ და როგორი გაგიდან ჩვენთვის დანახვა ის არის აი ხართ ვერ ხედავენ ადამიანები მაგრამ ჩვენთვის დანახვა არის ის რეიტინგი რომელიც დღეს მოვიდა დილით ნახევარ ფინალის ეს არის რაღაცა არ ვიცი საოცარი რეიტინგი. დღეს ნახე რა იქნება. დღეს ნახე. დღეს ნახე. გუშინდელი დღისთვის ცირამოას გადაუხადოთ ძალიან. არა, მიგეულებ ჩემი გენიო. არა, ძალიან მაგარი ეს კოსკოში გაკეთებული ამბავი. გოგონები ძალიან. ოქრო. კალთანები. გოლის გატაკული. საოცრებები. იქ უკვე ისეთი ვოკალი ჰქონდა და ისეთი ამბავი იყო და ისეთი ის დაიწყო რომ გოსპელი იყო გაწოცხლ. ძალიან მაგარი. მართა ძალიან მაგარი. ხოჩაღები არიან, მადლობა მათ. თვით თეა, იცი რა მაინტერესებს? პირველ რიგში მაინტერესებს როგორი იქნება საერთოდ კოსტუმი, ანუ იცი რომ დუტა უნდა იყოს მონაწილე და დუტას არგებ თუ ჯერ პერსონაჟი გვინდა მე ამას არგებ თუ აი ეს როგორ ხდება? თითოეულა იცი რა. ესკიზების კეთებას ვიწყებ ნოემბერში და მაშინ არაფერი არ ვიცი. მაგრამ როგორი რაღაცას რა ძალიან გიყვარს და უცებ მოდის ადამიანი და გეუბნება რომ აი მე არ მინდა ეს ან ძალიან დიდი ან ძალიან რთული ესეთი არ ყოფილა აი გაეპროფილო. კი ეგენი გაყარეს. არა. ეგენი გაყარეს. ფაქტავაზობთ. აი ხო მაგალითად კიდე უნდა გავინოთ დღეს პანდა არის ერთ-ერთი ნახევარფინალისტი ხო ფინალისტი პანდას ძალიან მოეხმარა კოსტუმი განავინმეზე ნაკლები კონკურსანტი იყო მაგრამ ეს ბავშვები რომ პანდა და რო ჩამოვიდა და დაყვარს აყვარელი აი რომ მოგინდება რომ დაბურჩნო ხო აი კოსტუმს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა ამ კუთხით ფინალში მისვლამდე ასე რომ და როგორ გააცოცხლებს შეგნით როგორ ნახე პანდა არის მძიმე ტიპი ხო როგორ დადიოდა ნახე როგორ ამძიმებდა პერსონაჟი, იცი რა მიწვალე თამა. აი, ვიმუშავეო, ვიმუშავეთ, ესმის ახლა, საქმეებს ახლა ვიცი. რეჟისორი საქმე. მართლაც არ არის, მე მინდა რომ აყოლებმა გაიგოს რა რა შრომა დევს ამ პანდის უკან. წეგა მაგას ვამობ, რა საქმე გახდეს. ამას პანდა უნდა იყოს პანდა რა. ბები და აი ეს ძიმე სიარული და მე უცად ეს რო გიждდება. და ბავშვებს ჩამორბის იქ ვაყურებელში რაღაცა სხვა რამე. მოდი, შესაძაც საუბრავ დუტა გუნდზე, მოდი აუცილებლად უნდა აღნიშნოთ ამ გუნდის თავი. ასე თქვა თქვა ზურაფან ქოლაშვილი რომლის დამსახურებაც ალბათ არის ის რომ ეს გუნდი გუნდად არის და მართლა ამ საოცრებს აკეთებს და საოცრებს ქმნის იმიტომ რომ ჩვენ აი ერთი პროდუქტი გვინახავს ზურას გაკეთებული ჩვენს ეკრანებზე მაგრამ უნდა ითქვას რომ აი ეს გუნდურობა რასაც ყველა აღნიშნავს განსაკუთრებით გამოშთა მე მგონი აი ამ პროექტზე იმიტომ რომ კიდევ ერთხელ გავმეორდები რომ ყველა მონაწილე ყოველთვის ეთერში საუბარს ამით იწყებს რომ მადლობა გუნდს პროფესიონალთა გუნდს და ეს არის უმნიშვნელოვანეს. კი, რა თქმა უნდა, თავი ყოველთვის მნიშვნელოვანია. ჩვენ თუ რაღაც ჩვენი რაღაცა სფეროები გვაბარია გადაცემაში, მას ყველაფერი ხო ჩვენი
და ჩვენ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ზურა რო არა. სულ უკმაყოფილო, როცა კმაყოფილია მაინც ბოჟამული სახე აქ და ის არა უშავდა იყოს, მაგრამ ხო, არა, არა, ესეთი ტიპი. რა, უკმაყოფილო. აი, რა, დაჟე მეც მომეწონა. ხო, დაჟე მეც მომეწონა. აი, ეგ ეს უნდა შეფასება. რა, ხო, მაგრამ საოცრებს გპირდება, რა ვიცი, მომავალ სეზონში რულიკო და ნახოთ. მომავალ სეზონ მე მართლა ვერ წარმომიდგენია კიდევ ვინ უნდა იყოს. რა ვიცი, ასეთ სეზონი რეალურად ხო თითქოს ერთი პროექტია. მაგრამ არც ერთი სეზონი არ გავს ერთად თვითონ ავტორები ვისიც არის ეს პროექტი, ვისი ვისი გადაცემის მიხედვითაც ქართული ვერსია შეიქმნა. აი მაგათეს გოსპელის ტური რაღაც ეგეთი რამები არ არსებობს იქ. აქ რაღაცები ისინი პატარ-პატარა რაღაცებს ამატებს. ხო და აი მაგას რაიცი და ხე ჩვენი მაყურებელი არის ძალიან კრიტიკული და გემოვნებიანი. კი, ერთმანეთს. შესაბამისად იმას რაღაც მოთხოვნები აქვს. თან პატარა ქვეყანა ვარ და შესაბამისად რაღაცები მალე გვბეზრდება და ამიტომ სიახლეები აუცილებელია ყოველთვის რომ რაღაცა გააფრეშო რა ამ პროდუქტს. აი ეხლა დღევანდელ შოუზე მითხარით, ანუ როგორი იქნება, იმიტომ რომ ვიცი რაღაცა სასწაული. და ფინალის შესაბამისი. ანუ რაღაცა ციცი რაღაცაციდან რაღაცები ჩამოფრინდება ვიღაცები რა ვიცი ვერ ტრენი შემოვაჟი. და იქნება რაღაც. არა, ეგეთი სპეცეფექტებზე ორიენტირებულები არა ვართ ამჯერად. აი რა გველოდება რო გითხრათ, აი კონცერტი, მუ რა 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 რაღაც კონცერტად იქნება, რაღაც ნომრები იქნება, რაღაც გასვლა, როგორი იქნება, აი რო გითხრათ. Ну, ვიტყვი მაშინ რომ ორ-ორ სიმღერას იმღერებენ ჩვენი ფინალისტები. Уа, რა მაგარია. ერთი იქნება საოპერო. საოპერო? Да. Да, ერთი საესტრადო. Уцкире, როგორი საესტრადო? ძალიან გაგირთულება. დიდო სურგულაძემ რა პროექტი დატოვა, მერე მოგინდათ საპროფესიისები არიან. ვინიცოდა რომ დატოვებ. ფინალისტები რა პროფესიის არიან? გეტყვი ეხლავე. და მე მეტყვი მიშენდო. დარჩა ჩელო, რო არ გამომჩეს შანდალი და პანდა. ხო, სამი არის სამი ფავორიტი თავიდანვე გამოკვეთილი ფინალისტები. ინჟინერი, დურგალი და ხარატი. კი, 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 ხარატი. მე მაქვს ჩემი ვერსიები ვინ რა პროფესიის არის. მაგრამ ამას ჩემს ისაა. ყველა საკუთარ ცხოვრებაში. მეც ვიღაც ვიღაცები მე ნიძლავებოდნენ. და რო წააგე ეს ნიძლები დარწმუნებული. მაჩვენე ის ფურცელი. ის მე ნათიას თავიდან წაუწერე ფურცელი რომ ეს იქნება, ეს იქნება, ეს იქნება და მოკეთ. არ იყო ჯერ პროექტი დაწყებული. დაწყებული. და უკვე მოსატანია წაგებული. ეხა მაცალე დღეს ღამე და ხვალ გამოგიცავდით ეს. მაჩვენე ფიქრი დაემთხვა. სულ ყველა. არა. არა, რა სიზულელია. არა. შენ გამოიცანი ყველა? ნახოთ, ნახოთ. ყველა არა სამ. სამ. კაცები ნიკა. მოლაპარაკება იყო ხუთზე. ნახოთ. სამაცა ჩვენ მაყურებელს თემენდელი სამაცა. აქ ფეხბურთის პლანები რო არის, ხო ეს 2x-ი რა. ნახოთ. არა, ხო ეგრეა, იმიტომ რომ აბა ეს არის. და ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ მარტო მობრძანებისთვის კი არა რომ მოხვედით აი ამ შოუს რო აკეთებთ პირველ რიგში ამის გამო და მე რომ მოიცალეთ და რომ მოხვედით ამისთვის ძალიან დიდი მადლობა ძალიან ყოჩაღები ხართ წარმატება თქვენ და მაყურებელი ელოდება სულ მოუთქმელს და სულ მოუთქმელად ელოდება მაყურებელი დარწმუნებული ვარ დღეს იქნება საოცარი შოუ საოცარი ფინალი და არ გამოტოვოს არავინ ცხადია ამას შევახსენებ ჩვენს მაყურებლებს დღეს არის საოცრებათა სამყარო 20 და მაგას უნდა უთხრალო მიძე საოცრებად მადლობა ჩემი ოქროს ადამიანია კარგი. იმიტომ რომ გროგორ გვერდში გვიდგას იცი პროექტის კეთების. ქალბატონ გენერალურ დირექტორს დიდი მადლობა ხარში დგომის. აი როგორც გენერალურ დირექტორს კი არა როგორც აი ჩვენი გუნდის გუნდის კი კი. აი იმიტომ არის ეს შოუ ასეთი. და სხვათაშორის თქვათ რომ მეოთხე სეზონიც წინ გვაქვს. მეოთხე სეზონი წინ გვაქვს საოცარი რაღაცები მოხდება. ეს წამი სანამ დაამთავრეთ ჩვენ მაყურებელს უნდა დავპირდეთ რომ საოცარ მეოთხე სეზონს შევთავაზოთ. სადაც მე ისევ ვიქნები იქ აუცილებლად მონაწილე. მე კურდღელში რომელიც უკვე გაიხსნა, მაგრამ მაინც მე რო ვარ კურდღელი. მე და მაინც ვიქნები მე. კი, მეოთხე სეზონში და ყველა სეზონში ვიქნები მე. კი. სანამ შენ გულშემატკერობას დავიწყებთ, დარჩენილ სამფინალის უსურო წარმატება, წარმატებას გისურვებთ თქვენ და 22 საათზე მოკლედ არ უნდა გამოვტოვოთ ყველაზე თავბრუდამხვევი და სანახაობრივი პროექტის ფინალი. მოკლედ ერთად უყუროთ ვინ ვინ არის და საბოლოო ჯამში გაირკვევა ვის როგორი ინტუიცია ჰქონდა და ვინ ვინ არის ახლა რეკლამის რო რამდენიმე წუთში